ახობის განყოფილების უფროსები, ჰაიპიების წარმომადგენლები არიან ამ რეგიონში. აა, თქვენ გახსენებათ იყო ყვების, ნუ ეს ხალხი თვალისწინებს, თან ერთად შეგვიძლია 2016 წელს გამოვყოთ. სწორედ ამ პროექტებისთვის იყო გათვალისწინებული. ის რომ ახლა თქვენ ვერ ჩაიხედეთ იმაში, იმიტომ რომ გიგძალეს. ამას ვერ დავიჯერებ. ნამდვილად, იმიტომ რომ კედილმოწყობის სამსახურის თანამშრომლების სია სამი წელია ვითხოვდავართ, ვთხოვდი პატრონს და დავაბაზრებთ. სოფო, კარდაკა, ხუჩა, ხუჩა, უნდა დაასრულოს და აბოჟებში დაეძებდეს და შესაბამისად მას პოტენციალის რეალიზაცია და გამოყენება უნდა შეეძლოს. ფორმა ინვენტარით უზრუნველყოფა და ეს თანხები ყველა ნაწილდება შესაბამისად. ქვირ შეგეძლიათ ნახოთ, მოიძიოთ. მე მგონი ზოგადად რა შეფასება შეიძლება ითქვას, ეს არის სტანდარტული ბიუჯეტი, რომელიც ზემოდან მერიან ის ბიუჯეტი, რომელიც შარშანიყო და წლის ბოლომდე სხვადასხვა ჩაჭრებით და სხვადასხვა თანხების გადანაწილებებით მოვიდა წლის ბოლომდე, სავარაუდოდ იგივე იქნება მომავალ წელსაც. არ არის ახალი სიახლეებს ვერაფერს ვერ ხედავთ, არის ჩავარდილი სფეროები, რომლის ამოქაჩვა გვიწევს უკვე ამ წელს და არის ისეთი პრიორიტეტები, არ არის განსასრული, რომლებიც აუცილებლად განსასაზღვრული იყო. ეს ეხება ბაღების მმართველობას, კონკრეტულად კულტურულ ღონისძიებებს, ეხება ფეხბურთის თემა, უმტკივნეულეს თემა, რომელიც არის დღეს ფაქტიურად ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დაუდგენი ფეხბურთის მმართველებით. წარმოდგენილი იყო, დაფიქსირებული იყო რეკომენდაციები და შენიშვნები და ამ შენიშვნების გათვალისწინებით ჩვენ აუცილებლად მივიღებთ იმ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს, რასაც ჩვენი ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტი ქვია. მაქსიმალურად გავითვალისწინეთ ის მოთხოვნები, რომელიც საზოგადოების მხრიდან იყო წარმოდგენილი და მე ვფიქრობ ამ შეხვედრის შემდეგ უფრო დაიხვეწება და უფრო ეფექტური იქნება. გამოყოფილია ფანხა ჯამში 2 მილიონი. აუცილებლად გაიზრდება იგივე 20%-ით.